მე ვარ ამ დიდი გუნდის 15-წლიანი თანამშრომელი. თავიდან ძალიან მინდოდა ამ კომპანიაში მოხვედრა, იმიტომ რომ ლიდერი კომპანიაა და მოსვლისთანავე მომხიბლა და დავრჩი ამდენი წელი ერთგულ თანამშრომლად. მე მაია ჯანაძე ვარ PSP-ს დიდი გუნდის წევრი. ჩემს საქმიანობაში შედის ქსელის უზრუნველყოფა სამეურნეო და ტექნიკური თვალსაზრისით. კომპანიას 29 წელი შეუსრულდა და 15 წელია ამ კომპანიის თანამშრომელი ვარ. სამსახურის შემდეგ პირველი ინტერესია ცურვაზე სიარული, მეორე ინტერესია მეგობრებთან ერთად ყოფნა მთელი დღის მანძილზე, ნებისმიერ მომენტში მათთან ერთად ვერთობით და ყველა სასიამოვნო წუთს და დროს ვატარებ მეგობრებთან ერთად. ყოველი დილის გათენება მიხარია, იმიტომ რომ ყოველ დილას მოვდივარ მე ამ დიდ კომპანიაში, რასაც ქვია PSP.